დღეს საქართველოს პრეზიდენტი ადიგენში იმყოფებოდა, სადაც კიდევ ერთი სამედიცინო ცენტრი გაიხსნა ადიგენის ახალი კლინიკა, ერთ-ერთია იმ 30 საავადმყოფოდან, რომელიც საქართველოში წლის ბოლომდე უნდა გაიხსნას, ისევე როგორც ყველა რეგიონში. ადიგენის ჰოსპიტალი უახლესი ტექნიკით აღჭურვილი მრავალპროფილური სამედიცინო დაწესებულებაა. Adigenis mraval profiluri clinica tanamedrove tehnologie bit paciente psukoehebs. Savadum opo 85 satsoliania da ik 85 medikosi dasakmda. Adigenshi hospitali sadasqo kompania imedi elma ashena. Pacientebs 24 saatis ganmavlobashi gadaudebeli ambulatoriuli terapeuli kirurgiuli da samshobia rom momsakhurebis migheba sheuzliat. Sadghats 10 pacienti dan 5 pacientis gadakzavna mcirdeboda svadasva galakhebshi regionebshi qlevidan da ameridan absoluturat qvela qlevis sashveloba gvekneba reanimatsia გვექნება ემერჯენსი გვექნება. Ეს არის ფართო პროფილის საავადმყოფო, გარდა თვითონ სტაციონარისა, თქვენ როგორც ნახეთ, არის ამბულატორიის პრაქტიკულად სრული ციკლი და შესაძლებელია მიღება ფართო პროფილის სამედიცინო სერვისი. ადიგენის ახალი საავადმყოფო მიხეილ სააკაშვილმა დაათვალიერა პრეზიდენტს ჰოსპიტალის გახსნაზე ასეულობით ადგილობრივი დახვდა. მიხეილ სააკაშვილმა ადიგენის მცხოვრებლებთან ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის აუცილებლობასა და სადაზღვაო სისტემის გამართულ მუშაობაზე ისაუბრა. ეხა ძალიან მოწონს ადიგენის ძალიან კარგი დასწრისია, მაგრამ გარშემო ყველაფერი უნდა დაუმსგავსოთ. არ არის ბატონო პრეზიდენტო, ამის ხელმისაწვდომობა ჩვენ. აბა ეხა როგორ წარმოგიდგენთ ადიგენში ვიღაცა იქნება ხორჩამო საფრანგეთის სამკურნალოდ. ეს იმიტომ შენდება, რომ ხალხი გარშემო ხალხს შემოწმებოდეს ხელი, იმიტომ რომ ეს არის სხვა ფუნქცია, ამას არ აქვს. ამიტომ ჩვენ ეხა ყველა პენსიონერს ვაძლევთ პოლისს, ვისაც არ აქვს უკვე ეს მომავალი წლიდან ეძლევა პოლისს, ეს ბიუჯეტში დევს, ერთი. Da, მეორე ყველა სოციალურ და უცხო ეძლევა პოლისს, რომელიც ფარავს ბევრად მეც ვიდრე ძვირი სადაზღვო პოლისები და დაიჭერ ერთად უნდა ემუშაოთ, რომ გაუფართოვოთ ეს წრე. Pensiun bazele, cu el apeta Schengen a toalem. Ești așa cum ați trebuit. Cei care? Cei care? Ești așa cum ați trebuit. Ești oare așa cum ați trebuit. Ești așa cum ați trebuit. Ești așa cum ați trebuit. Uite, ce era cu ea? Ha? Nu da, nu? Hai să mi se gândește că nu dar, nu dar. Prezident, ce hodrează adgilobriuebme sakutari surulebit ca un chibis? Șota ca ce bune, atiți, ești da gide computer, eu stau. La niște bătă. Da, uite, nu, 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 ადგილობრივებთან მისალმების შემდეგ მიხეილ სააკაშვილი იმედიელის მედპერსონალს შეხვდა. ქვეყნის მასშტაბით იმედიელი სულ 9 საავადმყოფოს აშენებს. ჯო იხსნება, კოდერის უღატეხზე წასვლის ხერხს შენებობას. Და 2-3 წელი დაჭირდება ჩამოაგზე აქამდე ბათუმი და პილა. მე აბესტუმენი აუცილებლად სწრაფად გავითარდება. Თან ეხა ჩვენ გვინდა დაავაშენოთ აქედან საირმესკენ. Sair miskin, nu unde zăvoi șerot, că abia strumul de sair miskin pe rețea. Da, este practic oat, cel regiun scrau, să se rugă, tot se încheie, mă, tot top. Da, până la teorie, unde am mușat poliție, tot la teorie, am halkis, tot mi-a spus, mi-a spus, halkis. Te anu harie, halkis. Mă grăbe, este ta poliție, tot harie, ghept, dacă soția lui Gaciu, tot procent, magalia, da, este mai tic, trebuie poliție, hoase. Și la asta, cât pensiune, ce se va mișa, tot la școală, unde la paus, ce se va mișa, dacă au de nova procent, tot tic, neva, imaze, mete, bine, n-a fi valem, o să hlă, obi, dar, ta, ne s-a au de nova, ca este. Ჩვენი მთავარი ამოცანა ეხა ხელმისაწვდომი გახდეს მომსახურება მოქალაქე, ისეთი მომსახურება როგორც სამ კლინიკაში. პრაქტიკულად თქვენ ხედავთ ეს არის. ეხა ისიც რომ აქ ხა მთავარი ხო ჩვენ რომ ყველგან რა შეთრაივით ეს ვიღაცა რომ აგვისთვის არის, მართლა ბიზნესმენების თქვა, ბიზნესმენები აქ თვითონ არ არის. Აქ არის ჩოლებრივი ხალხი. ამ ხალხს რომ გავუადვილოთ თუ აქ მოვიდეთ. ნებისმიერ ტიპის ოპერაცია ხელმისაწვდომი იქნება ნებისმიერი მოქალაქისათვის. მთავარი ეხა ეკიპებს აი ეს უნიკალური საავადმყოფო ხო? მართა პოსაბჭო სივრცეზე გავსი არაფერი და არ ყოჩურა არც აღმოსავლეთ ევროპაში ხო? რეალურად ეხა მთავარია პროფესიონალიზმი აღავაღოთ. ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტია და მის ფარგლებში ქვეყანაში 150 ახალი საავადმყოფო უნდა გაიხსნას. საპრეზიდენტო პროგრამა კლინიკების თანამედროვე ინფრასტრუქტურის შექმნასთან ერთად უახლესი სამედიცინო ტექნოლოგიებით აღჭურვასაც ითვალისწინებს.